მოგესალმებით ყველას. იყიდება კომერციული ფართი ქალაქ ბათუმში. ამ ეტაპისთვის ფუნქციონირებს ავეჯის მაღაზია. ამ ფართის საერთო კვადრატული მეტროვება შეადგენს 261 კვადრატულ მეტრს. ალიუმინის კარ-ფანჯარა, სამი მხრიდან არის ვიტრინა, რაც იძლევა საშუალებას, რომ იყოს ძალიან ნათელი შენობა. ჭერის სიმაღლე შეადგენს 3 მეტრო და 90-ს. აი ეს დამატებითი ოთახი, რომელიც ცალკე არის 24 კვადრატი და ჯამში გამოდის 285 კვადრატი. აი ასეთი არაჩვეულებრივი ადგილია კაბინეტის მოსაწყობად, კომპიუტერული სისტემისთვის. აი ასეთი დამატებითი ოთახი. ეზოში არის პარკირების ადგილი, ორივე, სამივე მხრიდან არის პარკირების ადგილი. ასევე გვაქვს ეზოში გასასვლელი კარი. ესე იგი ორი მხრიდან არის შემოსასვლელი. აი აქაც არის პარკირების ადგილი. ასევე არის ორი სველი წერტილი, კეთილმოწყობილი და არის სამზარეულო პატარა. იდეალური ვარიანტია საბავშვო გასართობი ცენტრისთვის, კერძო სკოლისთვის, ავეჯის მაღაზიისთვის ან სხვა კომერციული დანიშნულებისთვის იყიდება ადეკვატურ ფასად. ფასს დავწერთ აღწერილობაში. იჩქარეთ, საუკეთესო წინადადებაა უძრავი ქონების ბაზარზე.